Vă găseam la Bizurca sau internetele Magure Blego, eterșia telecompania Iberionis, care de asemenea s-a cartolo, soplio politicul cel și de-a mea autorii de țară, cu jurnalistic, et sesia șuile. Robert Zesi, am gădat semas, care se stumari gas, maiori, zura, cuci șuile. Ase rom, masă cu care avați arbat gând, vițit, vreau să nu ar gând, batoni zurave, dar rom, am ciclis, ziritari stumari chiar, principiul și batoni zurave, iar am gădat semis autorii, dar am ve. Dar mi-am pas, tanec am pani, batoni Zaharia Rogica Șuile, ați când avați arbat gând, batoni Zaharia, în folul de sutuinom, pentru că am de bine chimica, politicose. Modit, dremendeli, gadacemi, ziritat temas Shevehot, dres visaubrept, egrec odebul opoziția Z. Opoziția Z, sakartveloshi da, opoziția Z, soplio mashtabit, anum soplio skvepnebshi. Da, aris opoziția, da, vinarian opozicionerebi. Da, dren gadacemas kvia, sakartvelom soplio politikul chrinchi, bunebrivia, chven sakartvelos magaliteps, albat chevadarebt soplio skvepnebis სხვადასხვა ქვეყნის მაგალითებს ოპოზიციის დარგში, ასე რომ ვთქვა. Და ან მოვიაზრებთ რა საერთო და რა განმასხვავებელი ნიშნები აქვს აი ამ ოპოზიციას და ვისაუბრებთ კიდევ იმ თემაზე თუ ვინ არის დღეს საქართველოში ოპოზიცია, სინამდვილეში ვინ არის ოპოზიცია და ყავს თუ არა საქართველოს opoziția, profesorul, democratul, sacartolos, tu pas, opoziția, dar aristuare, sacartolos, în ambele și democratul, cuepana. Să ne uităm, când nu vidu de batonazura, tu enta, ovna, hrăci, ce am văzut, dacă mă gândesc, zei, do, mola nasredinis, ohun jobani, a este signi, da, kithulog de, kada se mi stați, erbam de, ertert, ohun jobaz. Da, vii pe creierul, mi-ați naivat mie să dau de băt, când stăm de ugadă, ce mă stă, mi-a ies ari kitho. Am o cum jobă, spui aseti, sa tauri, mola sa dau de băt. Etra mola mecici, catedra zea vide, sa dau de băt, dam lotul lep smi marta. Iți ha fora unda githrat, are arbeci tu pasuha smi smenelebma. Cu un indenadu vicnic opil hartrom, dar unda githrat, utra mola mat, da catedra din ceamu vida. Meu retres, isev avida mecici, catedra zea, dați inatrișe kitho gai meura. Halk mai ești macobas, mi-am arătat de ertmat miugo. Tia hvici tracum da bitra. Maș gargi da ghici, ce mi gar marte vesa ciru agararis. Utra mola mdeț avida. Locuele nu mui la pare că sunt tu mola, clav, ase ce pit hoas mi semda. Nahevari matcani it hoda vicit, ca nahevari et hoda arvicito. Rom amit mola stui situa moedrat. Mesa medras mola ise va vida catedra zida i ghive șechit hoda i meu. Ram smenul ta etma nahevar mat amoidza ha vicito. Meore nahevar ma arvicito. Zalien ca ghiam șem tuva și ase moiketit. Domle mat vicit au xenit mat. Domle mat aricia. Utra mola mdeț atedri dan ceamu suli tavit. Zas gauga, vada nasa zakaria i se icinit. Deci, cum să mi-o uite, rom, da, ძალიან საინტერესო შეკითხვა დამისვით თქვენ, რამე თუ უკვე რამდენიმე წელიწადია ვსწავლობ ამ საკითხს და ვამუშავებ კიდევ რას. Ну, პირადად იმ წიგნს, რომელსაც ვწერ, მაგასაც ეხება ძალიან ეგ საკითხი. Და მე ისეთი შთაბეჭდილება შემექნა, რომ არც საქართველოში და არც ერთ სხვა დემოკრატიულ ქვეყანაში ნორმალური ოპოზიცია არ არსებობს. Ჩვენ გავიმარჯვეთ არჩევნების გზით და შევცვალეთ ეს ხელისუფლება არჩევნების გზით. Მოვიდა ჭეშმარიტი ოპოზიცია, რომელსაც უნდა კარგი საქართველოსთვის. Მოვიდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი და მისი კოალიცია ქართული ოცნება. ეგენი ხო წინააღმდეგი იყვნენ ნაციონალურ მოძრაობას.
კი ბატონო, აცხადებდნენო ჩვენ ვაქცინა აღნდებო მაგისი. Მაგრამ არიან თუ არა ეგენი ამ ხელისუფლების ოპოზიცია. Ai, da mi concretez, vise clitrulor, vise sunt aia în ghitoan. Oțineba aris, foarte mișto, opoziția, mandebi, oținebis opoziția. Sulertia. Ari, am tu ertmaneti scina de ghiegen. Ti, vreodat, gaula, gândeba, lafu căsgațelna. Când tale zangoane, când vă dăde Zacaria. Hoara, vise în ghitoan sau vitare. Ghibatona, opoziția, opoziția, dar nu zilă, magra. Opoziția scolă, condes, nascoie buni poziție. Nascoie buni poziție, opoziție, unde ar se bucura. Chiar atma, unde? Da, tu, nascoie buni poziție, ar se bucura. Ar să gane o să pitești. Ar să și ne-o politica și. Era și opoziția, dar tu. A, bara. Ara mai e proiecti, ar să nu adbina. Cartul ma oțneba, halhistuis. Magan როგორც ყველა დანიშნულმა მთავრობის მიერ ოპოზიციამ დააბრუა ეს ხალხი და თხუილში ყავს გაბმული ეს ხალხი ამ ხალხს გონია რომ აი კარგად იქნება ყველაფერი კარგად ვართო და ეხლა მე მინდა შევადარო ეს მდგომარეობა იგივე მდგომარეობას აი ჩვენ მილაპარაკეთ ამისი ამაზე რომ იგივეა რომ ადამიანი როცა შედის totalitarul destructurul sectașii. Da, bevri adamiani, gabirebulia, rașia, sakme, ocaso. Ec, vitondaci cu iani halfia, bevri, vinsim copeba am sectașii. Chidiam bineps, mancneps, mancaneps, da, cu elana e conebas, azleven puls, am sectis lidereps, dar ce bine nu ara prot. Chide unda tim sectașii misura. Raton. Nu am văzut sectascule. Ai, tocmai, iau ova secte, neo-ormozdatianele, neoconservatorele, ase șemdegra. Adamiani, vardeba transi, egrețodemul. Dar indros, ai, la dame, tafme, baton, Zacharie, me. Როგორც ამ საქმის პროფესიონალი. Სისხლში ტი როგორც ეკინი. გამოიყოფა ესეთი ნივთიერება ენდომორფინი, ენდორფინი. ენდომორფინი, მაგას ხლა ძირითადი მნიშვნელობა არ აქვს, რომელიც აწყნარებს ადამიანს და აი როგორც ნარკოტიკი გაკეთებული ადამიანი ხდება. Adamiani, ხდება ნარკომანი. Ბედნიერების ჰორმონი. Ბედნიერი გონია თავისთავად. Ყველაფერში ეთანხმება. Იმ სექტის ქურუმი იქნება თუ ვიღაცა ეგრეთ წოდებული წინამძღვარი ეთანხმება ყველაფერში. Ხედავს ყველა ამ სექტის მოწინააღმდეგეს თავის მტრად მიაჩნია ესეთი და მაგას ყოველთვის უნდა ესეთი ტრანსის მდგომარეობა. Ყოველ დღე. Იმიტომ მაგას უჩნდება ორგანიზმში მოთხოვნილება, რომ მივიდეს, ისე მივიდეს, დაბრუნდეს ამ სექტაში და ბოლოს და ბოლოს ყიდის ყველაფერს, აძლევს ფულს, ოღონდ მიმიღეთ. Ოღონდ მიმიღეთ და საბოლოოდ, როცა არაფრამდე არ მიდის, იმიტომ ხშირი ესეთი მომენტები რომ თავს იკლავენ ამ სექტის წარმომადგენლები ან გიჟდებიან ან რა ვიცი სასოწარმედელებაში ხდებიან ვიღაცა ქუჩის ადამიანები მათხოვრები და ასე შემდეგ. ხო და დაახლოებით ამდაგვარი ოპოზიცია ყავს ჩვენ ანუ თქვენ ოპოზიციას სექტას ადარებ? Ვადარებ ამ საკითხში. ამ ოპოზიციამ ეგრევე გააბრუა ეს ხალხი. Და რომელ ოპოზიციას გულისხმობ? აი, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, აი ქართულმა ოცნებამ. Როგორც თავის დროზე გააბრუა ხალხი ნაციონალურმა მოძრაობამ. Რომ ჩვენა ვართ მშველელები. Არა და პოსტსაბჭოთა სივრცეში ძალიან გავრცელებულია ის რომ მიდის ნადირობა
Imaze ra politicul liderebze. Ro ai quella sheuqvardeba akhali politikuli lideri, ai eg aris chveni mshveleli, mere zurdeba es politikuli lideri, sheuqvardeba sva da midi sizurvili, sikvaruli, sizurvili, sikvaruli. Da ai rogorc ai karuseli, ikitaget midis, da vins martavs amas quellapers. Es opozitsia da es pozitsia, arian tojinebi რომელიც ერთი თოჯინა ერთ ხელზეა წამოცნული, მეორე თოჯინა მეორეზე. Და როგორც აი ისა თეატრის დროს ამ თოჯინებს ათამაშებენ და ის ვინც ათამაშებს ამ თოჯინებს არა ჩანს მაყურებლისთვის. Ის არის ფარდის უკან. Და ერთი ადამიანის ბატონაზურაბ მოდით თქვენ თქვით რომ აი მოდის ეს სიყვარული, სიძულვილი, სიყვარული, სიძულვილი ანუ ჯერ შეუყვარდებათ ეს ლიდერებიო, შემდეგ შეძულდება თუ მერე ახალი შეუყვარდება თუ როგორ ახერხებენ სიყვარულის მოპოვებას, მაშინ თუ კი ვთქვათ ესენი გასაგებია იქ რაღაცა თქვენ წელან ექიმსაც დაესესხეთ და დაითანხმეთ ექიმი რომ ეს გამოიყოფა, ის გამოიყოფა, ეს ასე არის, ის ადრენალინია თუ რაღაცა, მაგრამ აი აქ როგორ ხდება სიყვარულის მოპოვება, ლიდერები როგორ აფერხებენ ამას, თუ კი ესენი არ არიან ნამდვილი ოპოზიცია და ნამდვილად აზრუნავენ. ნამდვილად აზრუნდიახ და იქნებ ჩვენ იმრეოს გავარკვევაც არ ვიცით. ბრბოს მართვა. მიმდინარეობს ბრბოს მართვა. ხო და აი როგორ? ბრბოს წინაშე თამაშდება სპექტაკლი. დადგმა თამაშდება ბრბოს წინაშე. ბრბო შედის ტრანსში. ის გამოდის დიალოგის მდგომარეობიდან. რამე თუ ადამიანი რომელიც მიდის სპექტაკლზე, ის დიალოგში არ შედის, ის ზის და უსმენს და უყურებს ამ სპექტაკლს. იმ დადგმას, რაც თამაშდება მის წინ. Da tu mtlianat tu kargat ari dadmuli es dadgma eg titon shedi sam dadgmashi da azrit eg titon ari sam dadgmashi da zalaunebulat etankhmeba qvelapershi am dadgmashi rats khdeba da ai egetive dadgma gaitamashes brbosinashe rogorc mitingebze egreve televizorebidan internetidan და რადიოებიდან. ეს ადრე იყო მარტო სპექტაკლები მოხეტიალე ისა რაქია არტისტები და ის ვიღაც ხალხი ვინც იქითაგეთ დადიოდა და ჭორები გადაქონდა ერთმანეთთან და ახლა უკვე პრესაც არის, რადიოც, ტელევიზიაც, ინტერნეტიც და ასე შემდეგ და აი ეს მასიური ბრბო უყურებს ამას წამდაუზონ მუდმივი გამეორება მიდის ერთი და იგივესი და ადამიანი ძალაუნებურად ხდება მუდმივ აწმყოს მდგომარეობაში იმ ადამიანისთვის არც წარსული არ არსებობს არც მომავალი მუდმივი აწმყო ესე იგი მორჩა გათავდა დღეს გვიშველის შევარნაძე არა მეორე დღეს დღეს გვიშველის სააკაშვილი, მესამე დღეს დღეს გვიშველის ივანიშვილი და მუდმივად აი ამ მდგომარეობაში და მოჯადოვებულ წრეზე ტრიალებს. მაგრამ ხომ არსებობს ტრანსიდან გამოსვლის რაღაც საშუალება? ტრანსიდან გასვლის შემოწმება, სწორედ ჩავერ ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ საქმე რა შეეცი? ამ საუბარში აუცილებელია პატარა ესეთი გასალაშინება არა ისევა ისეთი მიმართულებების რომ საფერაში ისეთ ბატონ ზურად და ხალხთან კეთებად და ჯერ მოგესალმებით როგორც ჩვენი და მოსალმებით ამ კამაჩი დაგავისტა ხო არა ჯერ არ სწამათ და არაფერი გვაქვს საფერაში ლაპარაკი რომ გასაუბროთ საკითხებზე საკითხებზე საფერაშია წერა ვახსენე მე უნდა არსებობს თუ არსებობს პოზიცია, ყველა პოზიციას აქვს ოპოზიცია უნდა გამოდეს. ოპოზიცია თავის თავში თვითონ ტერმინები თუ არ იქნება დალაგებული და გაცხობიერებული, გასალაშინებული. ტერმინი თუ არ იქნება დასმული, რა რას ნიშნავს? მაშინ ჩვენ ავირებთ საერთოდ საუბარს. ჯერ ის გავარკვიოთ
მეერთი ჩემი მეგობარი არის ესეთი ადამიანი, თქვენ ალბათ ისმოთ, ბესარიონ ნიკოლა, ერთხელ ისეთ საინტერესო რაღაც მითხრა, ნუ ოპოზიციაზე და პოზიციაზე ვსაუბრობდით მაშინ ჩვენ და გვაქხობს ისეთი. შეიძლება შაჰაბასო საქართველოსიო ოპოზიცია ყავდა, ო? მე რა უკასებად ყავდა, ო? მე აღმოჩინე, რომ უცბად მივხვდი, რომ საქართველოს შაჰაბას ოპოზიცია არ შეიძლება დაუყოვნებლივია. იმიტომ რომ შაჰაბასის პოზიცია იყო ერთი და უხევი, მას შეიძლებოდა შეწინააღმდეგობოდი როგორც მტერს. გასაგებია? ამიტომ არ შეიძლება რომ მტერს შენ სახელმწიფოში ყავდეს ოპოზიცია. შენ სახელმწიფოში მტერს უნდა ყავდეს დამხდური, რა თქმა უნდა, და მომგერიებელი. მტერი. ანუ ჩვენ უნდა გამოვიდეთ მომგერიელები. ანუ ყურელაშია საქმე. ჩვენ თუ დავიწყებთ ათლას იქედან, რომ 1900 ისე დაუბრუნდები ისე მაბედით პერიოდს, მითუმეტეს ახლა არის 21 წლის თავია იმ პერიოდის, 1991 წლის 21 დეკემბერს, როდესაც გავარდა თბილისში პირველი ტყვიანი საქართველოს დამოუკიდებელ საქართველოს ერთხმადარჩეული მთავრობის დამხობისაკენ მიმართული და ამ გასროლმა ტყვია თავის მიზანს მიაღწია და სახალხოდ საქართველოს მთავრობა უკვე საზღვრებს გარეთ იყო გაცილებული. ჩვენ თუ ამას კარგად გავაანალიზებთ, მივხვდებით, რომ საქართველო 21 წლის განმავლობაში არის დაპყრობილი. ანუ მას თავს მოახვიეს მაშინ მისთვის არასასურველი ხელისუფლება, საოკუპაციო ადმინისტრაცია. კი, მაგრამ ეს ოპოზიციას და რაშვაში. აი, ახლა მე გეტყვით. როგორ შეიძლება, მე გეტყვით, ზუსტად მაგმივდივა. როდესაც მოვიდეს შევარდნაძის მთავრობა, გაიყარა ფესვები, რა თქმა უნდა, მას იმისთვის, რომ დარქმეოდა სოფლიო ასპარეზზე დემოკრატიული სახელმწიფოს სახელი და დემოკრატიული მთავრობის სახელი შემოკარგებო, აუცილებლად უნდა ყოლოდა სტანდარტით გათვალისწინებული ოპოზიცია. რა თქმა უნდა, შევარდნაძე საქართველოს ეროვნული ძალები, რომელიც განდევნა საქართველოდან და ვინც კი აქ დარჩა, ყველას პირი ამოუკერა, ასე პირდაპირ ესე უხეშად ვიყვი, ამოუკერა ყველას პირი. და მას არ საწყობდა ეროვნული მოძრაობის ოპოზიციონერობა, ასე თქვა. ამიტომ მან ისევ საოკუპაციო ძალებში მოახდინა ძალთა გადანაწილება, ნაწილს უთხრა, რომ შენ გაუძღვები ოპოზიციურ ფრთას, მე გაუძღვები პოზიციას. მოვა დრო, ხალხი თუ მე ძალიან ვეღარ ამიტანს, შენ იქნები მისთვის უკვე შეჩეჩებული, აი ვეღარ, რასაც ლაპარაკობდა ბატონ ზურაბი, ორ ხელზე წამოსმული, ერთი ადამიანის ორ ხელზეა წამოსმული. მიხვდით რას გეუბნებით? ამიტომ პოზიცია, ოპოზიცია, ყველა სახელმწიფოს პოზიცია ნატრობს ისეთ ოპოზიციას, რომელსაც მისივე მეორე ხელი მართავს. ხვდებით რას გეუბნებით? ეს არის იდეალური ვარიანტი დემოკრატიული, ფსევდოდემოკრატიული ტიპით სახელმწიფოს წაყვანისას. იდეალური მომენტია შენი ხელისუფლების რაგით დიდხანს გაგრძელებისთვის. გამიგეთ? აქედან გამომდინარე, მე ვასკვნით და ჩვენ ვასკვნით 91 წლიდან მოყოლებული დღემდე, ვინაიდან საქართველო ისე სახელმწიფო საქართველოა და არა საქართველოს რესპუბლიკა, რომელიც დაანგრია საქართველომ, ანუ შევარდნაძის მთავრობა, და ვინაიდან დღეს ის ისევ იმ სახელს ინარჩუნებს. დღევანდელი ადმინისტრაციაც, მოვიდა ეს ოპოზიციურად განწყობილი ძალა, მე ფსევდო ოპოზიციონერებს ვეძახია, მაგრამ ფსევდო ოპოზიციურად განწყობილები მოვიდნენ, თუ ოპოზიციურად, თუ პოზიციურად განწყობილები,
am ცვლილებებს არაფერი არ მოაქვს საქართველოსთვის და ეს არის ერთი და იგივე მონეტის ორი მხარე. Დღემდე საქართველოს მართავს მტერი 21 წლის განმავლობაში. Ეს არის მეოთხედი საუკუნე, ქალბატონო გერჯავა და ბატონო ზურაბ. 21 წელიწადია საქართველოს მართავს მტერი. Რატომ იყურებთ გაკვირვებულები? Რატომ რა შეიძლება იცის საქმე? Ისა უბრალოდ მაინტერესებს მტერში ვის გულის? Წერს საოკუპაციო ადმინისტრაციას. Მე გეტყვით თქვენ. კონკრეტულად მე. Კონკრეტულება ფარულიც იყოს. Მე გეტყვით თქვენ. 1921 წელს დაამხეს საქართველოს დამოუკიდებელი ხელისუფლება. Მე მთელმა საქართველომ ერთხმა დაღიარა, რომ ჩვენ ოკუპირებულები ვიყავით საბჭოთა კავშირის მიერ. Da, ah, mașina acum va cine, tulme, rom, mana margui trez, da, mana marga guarguiez, acum va cine tu s-a fost dat ița lița de ce s-a ocupat și administrația, martau, da, cartul iguale bit, cartul imali sa hele bit, cam ighet, ahedam cam om dinare. Ჩვენ ძალიან მალე დავბრუნდით ისევ მდგომარეობაში, ისევ საოკუპაციო ადმინისტრაცია შემოგვივიდა და ჩვენ მას ტაში დაუკარით. Da, dresom sau ocupațiu administrația martaus, a cheda în armistre tasul, atlas. Inista Mihedvit, fizicist canonia, tam teli, dremandeli, șemecteva, moțlobe, fizica, ezahia, dedas mecnierevic. Ce-și martim mecnierevic? Ce-și martim mecnierevic? Ehor, mergem, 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 ნავში შევცურდი ნავით. დინარის შევცურდი ნავით. Და მიყვები დინებას. ნაპირიდან მე რო ადამიანი მიყურებს. ნაპირიდან რო მიყურებს ადამიანი. მე მისთვის მოძრაობ. ხო მოძრაობ. Მაგრამ თუ ნავიდან დავიწყე ბათულას ნავის მიმართ მე არ მოძრაობ. Მე და ნავი ერთად მივდივარ. ხვდებით რა შეასახმე სასარგებლო ხავს. Თუ არ დავსვით წერტილი ათუმის ჩვენ რა გვინდა საქართველოს? Ვერ გავარკვევთ ვინ ოპოზიცია და ვინ მტერი. Კარგით, მე ახლა კითხვით გადავალ. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაქარია, ძალიან საინტერესო გახსენით. Მე კითხვით გადავალ ბატონ ზურაბთან. Აი ასეთი შეკითხვა მაქვს. Კი, მაგრამ ხალხმა შეიყვარა ყოფილი ოპოზიცია, ანუ კოალიცია ოცნება და სწორედ მისი ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მოიხიბლა უცებ ხალხი, ჯერ არ სწამდა. Მაგრამ თანდათან შევიდა თითქოს რწმენაში, იმიტომ რომ კარგად იმუშავეს. Და ხალხმა უცებ შეიყვარა, იმიტომ რომ არჩევნები ჩაატარა და მართლაც საკმაოდ ბევრმა მიცა ხმა. Ანუ არჩევნები მოაგებინა ხალხმა, ხო ასე არა, ხო ფაქტია. თქვენ თქვით, რომ გუშინ ერთი უყვარდა, დღეს მეორე, გუშინ ის ვინ უყვარდა, ხო, შეიძულა და დღეს შეიყვარა. Უყვარს კი მართლა ხალხს, თქვენ თქვით ისიც, რომ არავითარი პროგრამით არ მოვიდაო და მე კი გეტყვით, რომ სოციალური პროგრამით მოვიდა, მაგრამ ჯერ არ დაუწყია შესრულება. Ნაციონალურ მოძრაობას რა ნაკლები პროგრამები ჰქონდა? Შეხედეთ, როგორ გაიხსენოთ 2003 წელი. Რა პროგრამები ჰქონდათ, კაცო? Ჩვენ დავიბრუნებთ ტერიტორიებს, ჩვენ ავაშენებთ ყველაფერს იქ, სკოლები გაშენდება, ფაბრიკები, უმუშევრობა არ იქნება და ასე შემდეგ. პენსიები გაიზრდება და უამრავი, უამრავი სხვა რამე. სინამდვილეში რა დავიბრუნეთ ტერიტორიები? Ის რა ქვია, მეანაბრეებს დაუბრუნდებათ, ანაბრები დაუბრუნდა მეანაბრეებს, ანაბრები არ დაუბრუნდა. ციხეებში რა ხდებოდა და ასე შემდეგ. ახლა რო დაიწყო ჩამოთვლა, ძალიან დიდი ხანი დამჭირდება, მაგრამ ნუ შეუყვარდა ამ ხალხს. ახლა უყვარს, უყვარს, ეს დროებითი სიყვარულია, რა თქმა უნდა. ეს იგივე ტრანსის მდგომარეობაშია სიყვარული. Იგივეა ნარკოტიკი რომ და გაიკეთოს ადამიანს, იმას ყველაფერი უყვარს იმ მომენტში. ეხლა თუ ვინმეს აქ ყავს, ეხლა დაწუნებული ვარ განსაკუთრებით ჩვენ მაყურებლებს, ბევრს ყავს სახში ცხოველები, კატა, ძაღლი, ისინიც უყვართ, კაცო. მაგრამ სინამდვილეში იმას მიმართ სიყვარულს შეედრება, აი შვილის მიმართ სიყვარული და ასე შემდეგ. უყვართ, მაგრამ
ეს სიყვარული, აი ამ პოლიტიკურ თამაში, ვის როცა მოუნდება, როდესაც მოუნდება, ისი ადგილად გადადის სიძულვილში. აი როგორც როგორ უყვარდათ თითქმის იესო ქრისტეს დონემდე აყავდათ მიხეილ სააკაშვილი და ეხლა კიდე ზურთ ბრბომ ესე იცის. ბრბომ არ იცის ნორმალური საშუალო პოზიცია, მაგან იცის ან სიყვარული მაქსიმალური, ან მაქსიმალური სიძულვილი. გავიხსენოთ 2000 წლებამდელი ამბავი, როდესაც იესო ქრისტე შედიოდა იერუსალიმში, ვირზე შემჯდარი, ხალხი უფენდა პალმის ფოთლებს და გახდიოდა ოსანა, ოსანა, ანუ დიდებას უმღეროდა იესო ქრისტეს, როგორც ჩვენი მესია მოვიდაოდა. სამ დღეში თუ ოთხ დღეში უკვე პონტოე პილოტს უყვირობდნენ, ჯვარზე გაკარი, ეგ სიკვდილის ღირსი არისო. იგივე ხალხი, ებრაელები ამ მომენტში. ეგ არის ბრბოს პრინციპი. რა, რა მიყავს ადამიანი ბრბოზე ერთ პრობლემს კეთებს, რა. მე ძალიან ხუში ცუდად ხდება ბრბოს სიტყვა. საშნელი სიტყვა და აი რა, აი რა, რა მომენტი არის, აი რა თამარია, ისანაც. კი ბატონო, იმიტომ რომ პირადად მე, აი მაპატიეთ ბატონო ზაქარია, პირადად მე ბრბოს საზოგადოებისაგან ძალიან ვასწავლ თავისი პრინციპები და გამომდინარე. მათ ხმებინა თუ შეიძლება თავდაპირველად რომ ბოსთან დაკავშირებით ბრბო, ბრბო, ბრბოა. ბრბო, რა თქმა უნდა, არის ადამიანთა კრებული, და მისი განმარტება ეს არის ადამიანთა კრებული, რომელსაც მან არ აქვს დამოუკიდებლად მოქმედების უნარი. და რომელიც არის პრინციპში გაუნათლებელი. არა, გაუნათლებელი სულაც შეიძლება არ იყოს, მაგრამ როგორ იყოს? უგანათლებულესი. აკადემიკოსი და მეზობე ერთ დონეზე დგებიან ბრბო. რა თქმა უნდა, ის ყველაფერი თანაბრდება, ეს ბრბო ეცნავსება ცხრის პარას, რომელსაც დამოუკიდებლად არ შეუძლია არც ძოვა, არც არაფერი და მას ჭირდება ერგემარი. ვაცი არა ყავს. ერგემარი. მაგრამ ერთ რამეს გეტყვით, მოდით ჩვენ ცოტა მოპირები ვიყოთ ჩვენი ხალხისადმი და ნუ დაუძახეთ მათ ბრბოს. არაფრით არ შეიძლება იმ ხალხს და იმ ხალხთა ჯგუფებს ვეძახოთ ბრბო, რომელი ჯგუფებიც ხვალდა ზეგ, შეიძლება ისეთი კარგი და სწორი გადაწყვეტილებები მიიღონ და ისეთი კარგი მთავრობები მოიყვანონ სათავეში, რომ მე ჩვენ ამას ბრბოს ვეღარ დაუძახებ და ჩვენ ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდებით. მე უბრალოდ გეტყვით, ბრბოსავით აქცევენ, ბრბოსავით ამოქმედებენ ამ ხალხს, იმიტომ რომ ხალხი სულაც არ არის ვალდებული პოლიტიკურად ღრმად განათლებულები იყვნენ. ხალხი სულაც არ არის ვალდებული, რომ მათ ზუსტად სწორი გადაწყვეტილება მიიღონ ნებისმიერ მომენტში. ალბათ თუმცა ზუსტად ხალხი ღებულობს სწორ გადაწყვეტილებებსაც და არასწორ გადაწყვეტილებებსაც. მაგრამ აგერ თქვენ კითხულობთ მორანასადის, მაგრამ ალბათ ესეთი აუცი მორანასადი შეიძლება ბევრი ადამიანის ერთი კაცის შუა ჭკუაო, ორი კაცის შუა უკეთესიო, მაგრამ ბევრი ადამიანის შუა ერთად აღებული ვირის შუაზე მეტი არ არის. ეს ყვარყვარეშია ბატონო. კი ბატონო, ხო, ხო, ნუ რა მნიშვნელობა აქვს ესეთივე გამოუშვა დედამ სახლიდან და სახლდა რომ გამოდილა კამფეტი მომისვე ბავშვმა უთხრა. დედამ უთხრა არა, დღეს უკვე შენ ბევრი ჭამე და არ მრაჩვენ მეც. ბავშვი ფაქტობრივად აკრძალვის სიტუაციაშია, აკრძალვის მდგომარეობაშია, მას კამფეტი უნდა და აღარ აკრძალვს. ქუჩაში ძალიან სუდიზია შეიძლება შეხვდეს, რომელმაც უთხრა შვილო შენ გინდა კამფეტი გიგებდო, კი მიგიდო. წამოვყევი და გიყიდი. წაყვება და აღიგდეს. მე ეს ბავშვი შეიძლება ძალიან ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდეს. ხვდებით რას გიყურებ? დოპის ფაქტორია.
zust bărbos romezahi, tkuen, es ertobliobashi, kamuutsteli khalkhia, miqtit ras geumeb. Khalkhi khom ar sheizleba mudmivat. Ara, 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 istoriidan movipano magaliti akhali istoriidan me amazets gelaparaket amisin no 1968 cels saprangetshi mokhta zalyan didi mgvelvareba rotsa ik iqo prezidenti meore msoplio omis gmiri generali de Gaulle khoda mashin mokhta 22 marts Universitet Nantereshi gaasamartles 6 isa rakvia studenti romlebits sheiichnen American Express-shi tu sadgad imis tsarmomadgenobashi rame tu rauplebit Amerika tavs daeskha Vietnamso da rato atsarmoebs ik omso rashuashi iqo saprangeti aziaravar magra aeg iqo mizezi ისინი ჩასვეს ციხეში და ნანტერეს რამდენიმე ანარქისტის თუ ანარქისტმა სტუდენტმა ატეხა ბუნდი. აი 20-ზე მეტი ადამიანი იყო, გამოვიდნენ და მათ შეუერთ დაიწყო მათთან შეერთება სხვა ჯგუფებმა. აი ეს არის თოვლის გუნდის პრინციპი რა, რომ გორდება და მატულობს, მატულობს და მატულობს. Sam dauzon. Aia e ca brbos principia, scoate șoris. Ic daițe sa ajangeba, ahal gazdeps moeționat, rogamodian, nanteres universitetis rectoris da, profesoris țina alndec, isa helt ceaic des, teni universiteti, zalati șeii cernen, sama sau nebloși, dajnen, იქ კაისავარძლებში დაიწყეს სოფლიო პრობლემების გადაჭრა თავის ჭუაში. მერე გადავიდა ეს ბუნტი ნელ-ნელა სხვა ქალაქებში, მივიდა პარიზამდე. პარიზში სორბონის უნივერსიტეტის აჯანყდა და წავიდა მთელ საფრანგეთში აჯანყება და მივიდა სადამდე, რომ ევროპაში გადავიდა ეს აჯანყება და საფრანგეთში გაფიცვაზე გამოვიდა 10 მილიონი ადამიანი, ციფრი წარმოიდგინეთ. თანაც ის ადამიანი, ახალგაზრდა ადამიანი გამოვიდა, ვისაც შეეძლო მუშაობა. გაათიშეს მთელი საფრანგეთი და უკვე პოლიციის ნაწილებიც გადავიდა აჯანყებული მეამბოხეების მხარეზე. და მაგა დაარქვეს ჩვენი მოძრაობა 22 აპრილის ანარქისტული მოძრაობა არისო. Ლოზუნგები წამოაყენეს, აგრძალულია აგრძალვა, ძირს გამოცდები, ესე იგი, შესანიშნავია, ესე იგი, რაღაც იდეები აწუხებს ამ ხალხს, ამობენ სექსი შესანიშნავი არისო. ბოდიშით ამ სიტყვაზე და კიდევ ყველაზე კარგია ორგაზმი, აი ეგ ლოზუნგიც იყო იქ. Uamravi, ormot zemeti lozungi, coala persoar, ce-am oprimi? Magram, aia se ti, aia uazro lozungi. Me, amaze, amagalice, gamaxenda, sarkozis, ce-am osua, sarkozis, vizite, roce sa frangeți prezidente, o, da, roce vardebi, heli su clobdnen, a se bucat, sa ca tot. Vardebi. Nu, nu, ea se bucat, nu, nu, ხო, მე ჯერსა სახელწოდებაც ოცნება, ჩემთვის ცოტა წარმოუდგენელია. წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ ოცნებასთან დაკავშირებით, არა მარტო თქვათ სახელწოდებასთან, საერთოდ მთლიანად აი ოცნებასთან დაკავშირებით და თქვენ, მე მგონი, მე ვფიქრობ, რომ წინვალე დახსენით ოცნება. ბოლომდე არა უხსენ, ბოლომდე არა. რა ოცნება და Sarkozis ჩამოსვლა გამახსენდა და სწორედ Sarkozis ვიზიტის შემდეგ, ნუ კარგად გვახსოვს ყველას ეს კადრები, როდესაც საფრანგეთის პრეზიდენტი, ჩვენმა პრეზიდენტმა, უბრალოდ საქართველოს მაშინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა, ვიზიტში ხო, უბრალოდ ხო ახლაც არის, არ გააცილა.
Da, amas obașit, amotivtivda ucep, agat orbitaze, mefis gatsemasav, ăsta mefis gavadnasavit iqo saheli Bidina Ivanishvili. Ucep gamochnda ats orbitaze. Da, tsamovideda, tsamovideda otsneba. Da, khalks daatskabinas otsneba. Da mere am otsnebit cheprobili khalki, ai es propos principit, tve rogots tvit agorda, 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 agorda gundasavi da ucep moiqanes premier ministri are stres oținebis lideri, ho? Da, oțineva mai întâi, oțineva darcea. Mi-a zis, atâsi am bebi, o să merg cu jurnalistii, am văzut ce mi-a să zic, bebiți Max, tu rasta în dacă și rebiți, ho, Sarkozy, sinam de leși, ce am obțin nebuli, sa cartoloși. Mă gândeam, ce mi-a să zic, bebiți mi-a să dava nebe. Da, îți pot vedea nouă cu intan. Ai tu ne azrit, da, mohta, mașin, da, titko, zveli tema, da, Tipul sitului s-a luat, m-a unebeli, a doua s-a fost zeare sau vario, m-a gram. Mă să opoziția smehebit, da, plus rom verga burgovie, i de romilia opoziție, de romilia poziția. Plus rode să i give tu ca sa ca și gamodista ambopsome i se ubrundevi. Da, mi si gundi se apirep sta brune pasta, ce amas gvaguebe nelnela, rom, i si ni se ubrundevia. Ce în oțnebebis da apirebebis se oțnebat huar ceva, anu, ეს ინდა ყვიდნენ სოციალური ვითარების გამოსწორებას. Და ამასობაში კიდევ ერთი ტალღა, ხალხი გამოვიდა და აჯანყებას მოვაყოლე კიდე აი ეს ტალღა. Ну, პრინციპში ეხა აჯანყება, ხო, ეს პროტესტი. Გამოვიდა და აპროტესტებენ რაღაცებს. Იქ მეშახტეები, იქ თქვათ ესენი პორტის მუშები, აქ გარემოვაჭრეები, იქ მოკლედ გუნდ-გუნდად გამოდიან და აპროტესტებენ. Ai გამოგებინეთ რა ხდება და მართლა ვინ მოდის ისეთი მომენტი ხომ არ არის რომ ოცნება მოვიდა ისე ვარდების მოსაყვანად ai რა ხდება მოდით ai ამაზე დავაყვალიანოთ მაყურებელი თქვენი მოსაზრები თორე მე ეხლა კი ვეცდები ეხლა ყველა შეკითხვას და ბატონო ზაქარი მე თქვენს დაგვეხმარებს რა თქმა უნდა ნუ პირველ რიგში დაუბრუნდები ამ სიტყვას ოცნება Titul nu gauxenot, patim semul maporeblebo. Oțneba raris. Oțneba aris ara realu roba. Oțneba aris iluzia meti ara peri. Da, oțneba e la me, jemizlia, bioțnebo, razec minda, vinda mișlis. Tu vina milionari gauxenda, tu vina matkova. Ca uita pe unde e gaigo, e scaus, stau la bioxenda. No, oțneba, da, aris oțneba. Că me oțneba, pro ce mi șvilebi, ihlen sau câte soiebi, magram tu. Ce să fie colega, ce li gata să mă mi uzlezi, ca mă tot o cheteva, dar e clar, orice e leba, rom, ce vei mă timis, mă crebi, rom, ragațe e bih, te bat, sahele bih, dar cu eva, ise hteba, ise arhteba. Hoda, Sarkozyze, îți zic, Rahma, unde am da gori vizitebi, ეს განსაკუთრებით ესეთი სახელმწიფოების ლიდერების ვიზიტები, როგორც იყო საფრანგეთის პრეზიდენტის ვიზიტი. Ну, იქ ძალიან ბევრი საიდუმლოება, ну, ძნელია უცბად თქმა რამის, მაგრამ ეჭვები უჩნდება ადამიანს და მე როგორც სამხედრო ადამიანს გამიჩნდა ეჭვები. Მე ვიცი რომ ai magalitat hoaris, ramdeni me kwekana, romesat, oficial rot, gaachnia, birtuli și ierahiba. Goni, huti kwekana, ruseti, America, saprangeti, Didi Britanii, de cineti. Magram, ara oficial rot, kide ramdeni me kwekana sa aus. Israeli, Pakistani, Indoeti, Samhret Africului Republica, da, ugo, la parapoben, Samhret Korea, da, se șende, cu amra, scoa kwekana ze. Visați gaucinia, imat rașciuri de bat, pirul lixi, imat sciuri de bat, e grețo de buli birtuli sațoavi, anu, uranian plutoniumi, rogorișovian, e geni oficialul rot, verișovian, da, soplioși, aris erta derti, kwehana, nu, tlat erta derti, iara, magram, nu am kwehnepșit, am kwani aris, საფრანგეთი რომელიც არა ოფიციალურად ყიდის ბირთულ საწვავს და საბრძოლო ბირთულ საწვავსაც ეგ არის პლუტონიუმი 239 ბირთული რეაქტორების ბირთული საწვავი არის
uraniu 235, magram ძირითადად laparakia plutonium 239-ze. Im dros egeni gamoimushaveben am plutoniums tavisi da svadasva kveqnebis svadasva atomur elektrosadgurebze. Ik rcheba bevri birtuli narchenebi. Is narchenebi satsaigon ubralo daqaro gamoskhiveba sizleva. Da gamoskhivebis vada aris mag narchenebistvis საშუალოდ ვამბობთ მინიმალურ ვადას 10000 წელიწადი. Და თქვენ თვითონ იფიქრეთ რამდენი თაობა საყოფა ეგა. შვილთა შვილებს და იმაზე მეც. Რა თქმა უნდა, საწაიღონ, უნდა სადღაცას დამარხონ. Და რო ჩამოვიდა სარკოზი, ერთ-ერთი პირველი წინადადება რა იყო? Მაგას აქვს ოცნება, რომ ააშენოს საქართველოში ატომური ელექტროსადგური. Ra, greu gulist kiva, am sarkozis, sakartvelos energosistemaze, rashi shchirdeba. Khomar da shchirda sarkozis, is rom es birtuli narchenebi, chamoitanos sakartveloshi, da damarkhos egeni. Ak, magaze ketdeba uzarmazari puli, ai zneli tsarmosadgenia, randomi puli. Ai serialul lui cu 80 ani celebși, da 80 ani celebși, da să-ți scrii. Italiuri seriali Rua Pecha, Comisar Catani Zeroi. Ic meore serial și am goni, tu arăți debi, tu mesame serial și ara goni upro. Serial și gram de nime seriale bine în șergeba. Hoda, icaris, ic Tano Caridia vinme, ძლიერი ფინანსისტი და იქ ერთი მასონი ელაპარაკება, ნუ აი ეს კონსული გვაჩუქოსო ჩვენო ამ მაფიის ნათლი მამამო და ის გაიგებს რა თქვენ გინდათ იქ ბირთული ნარჩენების ჩამარხვაო და მეც მომეციტო წილიო 30%-იო არა 10%-ს მოცემ რამდენი იქნება თანხაში ვეგაო 4 ტრილიონი ლირა. Და წარმოიდგინეთ ახლა რამ ხელა თანხებია თუ 10% არის 4 ტრილიონი ლირა. 10% რამდენიგა 10 ჯერ მეტი, ესე 40 ტრილიონი. ზნელი წარმოსადგენია რამ ხელა თან ეს არის ანტი საქონელი. ანტი საქონელი უნდა თრო შემოიტანო? Არ ვიცი. Არა და რამდენი მაღაროები არის მიგდებული საქართველოში? ქვანახშირის მაღაროები ტყიბულში და ასე შემდეგ. მაღაროზე საბჭოთა კავშირის დროს მამისონის უძალ ტექნიკზე პირადი ვეტერანებს მოქონდა საბჭოთა ძალებს. აი ეს რადიაქტიური ნარჩენები, რასაც თქვენი სახით ნარჩენები პირდაპირ ყრიდნენ უღელ ტექნიკზე. Da, mo diota meore vertanoti moqobda imas ukarda zebudan ertis gasnibeli nastar ashalta betots. Amdet vertanoti zebudan aqridnen betots. Et es sakartvelostvis ar akhadia. Sakartvelo zalyan zainteresua tavisi geopolitikuli debareobitats da imiti rom ak hari ert-ertsi qolase akhalgasda da qolase magali mtebi. Da, tu sadme dedamiți შეიძლება დაიმახოს მარხავდნენ ადრე ოკეანის ფსკერზე ამერთ მაგრამ იქაც მარხავდნენ და მთებშიც მარხავდნენ და ჰიმალაიზეც მარხავდნენ და ეს ეგ მოდი მაგერ თამდა მაგრამ მთებისა ყველაფერი ჩამოშლილია ბატონო ზაქარია და შეიძლება რომ ეს ვიყო მოდი სარკოზის ჩამოსვლას ნუ დაუკავშირებთ მაინდა მაინც ურანის და პლუტონიუმის ნარჩენების გასაღებას მეჩეთ ეს შეიძლება შეთავაზებაც იყოს. Იმიტომ რომ ავწდებით ჩვენ მისი ჩამოსვლის რეალურ მიზეზს. Კი ბატონო, აფეთქვით. მისი ჩამოსვლის რეალური მიზეზი შემოგარგებო იყო მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ზუსტად 4 თვით ადრე სააკაშვილმა უმოწყალოდ დახოცა ხალხი და სცემა და შემოაკვდა ხელში ორი ადამიანი მერე ზემო 26 მაისს. 26 მაისს. სააკაშვილს თვითონვე თვითონვე თქვეს ნაციონალური მოძრაობის წევრებმა მეორე მესამე დღეს რომ
nametani moguvideo gasu es tsaunda gveknao imitoro absolutorat qela opozitsiuli mozdraoba daimara paralelurat saakashvilma gardaimisa ro semas uqela qela gamoashkarava qvelas Sahi. Ăla sahi gamoașcară. Tu când gasul. Ești odeguli opoziție. Ho, randomime tvit țina perioadebi, khan ditsxrias kvinden, mere 6-iani, mere 8-iani, mere 7-iani, es șida opoziția ras pasa parlamentul opoziția. Khan coaliției. Khan coaliției ikneboda, khara ikneboda, khara ikneboda, gamige? Khan gafindashvili moiqanes da iqanes gverdit, khan isem grechiha da abrunes, khdebit ras geunebi. Am o triani opoziției spectrii, o chartuli Saakashvili, Saakashvili, da amasobași, da uțestan etmanet, lanțua, am opoziția ma partea, da etmanet, izgamoașcarele, da etmanet, sunt colani, sateliti. Saakashvili, stau, sunt colani, te-a politicuri partii bici chestiile, organul canus, cu tu gaiți nu bici, mi-am asigurat că tu asigurați că ești gata să mergi. Internetul și deștept tu gaiți nu bici. Rogor politicuri partii arom șecunat, raunda daiți, raun răzze bună daiți. Tu ai nimic ce mi-ai putea bici. Este tip politicuri partii, Modi, este gavac e tot. NGO-s da finanțează. Samarkiero, Zalia, Didi, Mondon, Meca, Pitrulima, Orieta, Stefan, Slis, Tormetic, Slis, Angariši, USAIDIS, da, Mat, Teri, Ormoc, Verdiani, Angariši, Aisa, Internet, da, tam se vrut, Šafra, Cavac, Dehom, da, Cavac, Itre. Izahiero, Atia, Kasam, Deari, Sakartološi, NGO, Gasni. Am atiatasida, atiatasida. 80% s-ar organiza pisa finas de vedere. Rad sacartolul și finas de vedere, este iarcerti iar o credit. Cam e. Da, cam tot cum e da o seba. Slatul sacartolul, stuitul, cartolul, sacartolul, de bat, samo ca la pisa de vedere. Mod este că este o temă de gata vede. Ce s-a întâmplat? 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 Ce s-a Vin chems vanelob dar. Ho, samoz dar vatzels. Studentepsi, vin iko gamot schade buli chems vanelat. Vin me Daniel Kon Benditi. Romeli serial urat, arapel saraket hepta. Midioda zalian didi reklamam misi televizii da gazetevi. Da eg ajan hepta am studentepsi da Vinț mie mho am mozdraobas imatats. Da mere ro chatskhra es qvelaperi. Rame tu prezidenti De Gaulle gaprinda Germaniis Germaniaši ik saprangetis
შეიარაღებული ძალების სარდალს, ვინც იმყოფებოდა გერმანიაში, მოელაპარაკა, რომ ჯარი მხარს დაუჭერს დე გოლს და ამერიკიდან, რაც მთავარია, ამერიკიდან მიიღო თანხმობა, რომ კაი დარჩი შენ პრეზიდენტად. Rame tu mașină, de golma, moitchova, ce mi-o crodami bruneto, romelic, caige, toroca, ocupația muahdineto, saprangetis, ger Germania muahdina ocupația, da caigo saprangetis socro, Germania și meorem soplio mizdros, da mere America muahdina ocupația Germaniis, caigo Germaniis eronului ocroț, da saprangetis eronului socroț, da roca de golma moitchova. Da, mi-e brune, ce mi-e ocro. Magan mi-e sapasuhot, a ies bunti. Da, magan stili da ucnies, ce n-o ar moi țărițe sira. Gen, da, gam hobe negemi. Da, es Daniel Cohn-Benditit. Da, ați conarda. Da, ați conarda. Mere țavi da Germania și igdaiți hoț hovreba. Da, ume gobrda. Mașin del politicur mogoacesc. Joška Fischers, gahda misi megobari, შევიდა მწვანეთა პარტიაში და ამ მწვანე პარტიის მეშვეობით, როცა Joška Fischeri gahda Germaniis kancleri, ეგ დღემდე არის, ჯერ კიდევ ცოცხალია, Daniel Cohn-Benditi, ევროპარლამენტის депутаტი. Მწვანეთა მოძრაობიდან. Mă pictor, Maxen, de varam, tu aneta modra obidan, igive joania, s-a dat spuțan de boda, zura joania, si, o, opoziția, o, opoziția. Ai, da, nici nu e opoziția, Rogors, Daniel Cohn-Benditi, ho, ai, ala de Nateli Magaliti, ho, da, sau le Europa și, da, nici nu e opoziția, ho, care mi-e batoni, zura joania, ați gardat sulini. Zurab Joania ce e greve i ho. Mțoane, mțoane. Mas colegi Andrei am să debudene, no. Scoada universitate și eu salut da, goni moriste universitate și. Primul interviu mi s-a ară, magan, mașin așmen este televizor și interviu. E i ho, ai rogor z Daniel Cohn-Benditi i ho. Primul interviu, scoada și eu eram mașin mi s-a ară. Da mașin, samos dar vățel, z Daniel Cohn-Benditi. Троцкис, Маоси да კიდევ სხვა კომუნისტების დროშის ქვეშ გამოდიოდა ძირს ბურჟუაზიაო, ძირს ეს ფინანსები და ასე შემდეგ. ეგენი ექსპლუატაციას უწევენ ხალხსო და ეხლა კიდე ძალიან ტკბილად და კარგად არის შერწყმული დასავლური ბურჟუაზიულ ცხოვრებაში და ძალიან კარგად გრძნობს თავს, მილიონერია, თავისი აქციები და ქარხნები გააჩნია მაგას. Da, exploatația suțeps, imami mușeps, romnii exploatații scinalne, cam o diodă mașini, vitom da. Igive opoziția, egeti danișnuli opoziția, ruseci, romelic ca avșiršia ego opoziția, sakartvelos egrec odebul opoziția stan. Te romel opoziția stan, sakartvelos egrec odebul romel opoziția. Nu, uamravia, magram, zirita, da, te zvam. Tu ești principi, agacean, în opoziție, la cărne. Ho, da, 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 იგივე ვლადიმერ ჟირინოვსკი. ისი ნამდვილი გვარიცარი ეიდელშტეინი. ებრაელი ხო? ხო, და ჟირინოვსკი რა, რომელი რუსული გვარია ჟირინოვსკი თვითონ. ვარანაირი რუსული გვარი არ არის. და ეგენი ყვირიან ძირს ამერიკა, ჩვენ დავამარცხებთ ამერიკას, ჩვენ ყველას გავანადგურებთ, რუსეთი ყველაზე ძლიერია. Რუსულიერი უნდა ავამაღლოთ ჩვენ და უნდა გავანადგუროთ ეკონომიკურადაც და ყველანაირად. ამერიკა სინამდვილეში რა ხდება? ჯერ კიდევ იელცინი და მერე კიდევ პუტინი, როცა ატარებდა თავის პოლიტიკას, რუსეთის დანგრევის პოლიტიკას, თუ მაგათ
რუსეთის პარლამენტში, რუსეთის დუმაში არ ყოფნიდათ ხმები სახელისუფლებო პარტიას, არ ყოფნიდათ ხმები, რომ მიიღო ესა თუ ის კანონი. Იგივე რუსეთისთვის დამანგრეველი ბიუჯეტი. Ჟირინოვსკის ფრაქცია ერთ ხმად ყოველთვის აძლევდა მაგათ ხმას. Და ტელევიზორების, ტელეკამერების წინაშე ყველა ჩვენავად ყველაზე დიდი რუსები. Vin arian rusemi, Jirinovski. Cristian Democrate, ești arian, ho, Cristian Democrate, vin anala, ce debia. Targamadze, Targamadze, Cristian Cristian Democrate, ule partie, otmocia, inclebis, bolose, visi, sabja ca și visul, și noi visi, mier, dacă sunt nebuli partie, ai pocazat. Sad, ho, da, Jerry Sancho, Didia, sad Cristian, ho, da, sad Democratia. Cristian Democrate, e să S-a gmertot, dar satanuri partia, ori de aia. Da, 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 გაზაფხულზე თუ ზაფხულზე ზუსტად არ მახსოვს ჩავარდა ელცინის ემპიჩმენტი ისევ და ისევ ლდპ-ის ჟირინოვსკის ფრაქციის მიერ არმის სამ ფრაქციამ ხმა და ესე იგი რუსებს კონდათ სოფლიოში უძლიერესი sa continent șoris balisticuri strategiului racheta. Magas oficialurat, scoate șoris, se zahodne satanas. Nu, n-am dili sa helipo, atframeti misi. Magas še uzlie, rom, tan, caigos, ati virtuli kobura, erti koburi simzlavre, ari samasi kilotona. Še vaxene, makorebleps, რომ ხეროსიმაზე დავა ჩამოვარდა 12 ნახევარი კილო ტონა ბატონო ზეთი არა მეტი არა ზუსტად ვიცინე მაღაზიაში გამოსდები მაქვს ჩაბარებული სხვათა შორის და ჩათვლები 12 ნახევარი კილო ტონა ხეროსიმაზე ჩამოვარდა 300000-იანი ქალაქი მიწასთან გაასწორა და ერთი ქობურა ამ სატანის 18-ის რაკეტის იყო 300 კილო ტონა 10 ქობურა მიქონდა ესე იგი საბოლოოდ ბოლო მოუღო მაგ სტრატეგიულ რაკეტებს თქვენ გინ დაიჯერეთ გინდა რა ვლადიმერ პუტინმა როგორ მაგას შეიტანა ეს კანონი რუსეთის პარლამენტში დუმაში რომ მოდითო შევამციროთო ეს რაკეტებიო და როცა დაპატიჟეს ამ რაკეტების უძლიერესი თანამედროვე სპეციალისტი Utkini, magam tkva khalkhno tkven ras shvebit. Ruseti ganadgurdeba chven tu ar gvekneba eg raketebi. Da ese igi egre tsodebulma, nu Putinis frakciam Edinae Rasia Rumari. Mkhari dauchira magas, magram ar qopnida is khmebi. Isev da isev Zhirinovskis frakciam dauchira magas mkhari. Isev da isev da ხალხი გამოვიდა და ერთი ჟურნალისტი, უძლიერესი ჟურნალისტი, დეპუტატი რუსეთის პარლამენტის, ისა პოლტარანინი და მაგან უთხრა ჟირინოვსკის, შენ ამერიკის კაცი ხომ არა ხარო კაცო? რა შვებიო, რას დაუჭირე მხარიო და ჟირინოვსკი მოტრიალდა და ხმას არ გასცა და წავიდა. საერთოდ იქიდან იღებდა ძალიან ბევრ თანხებს ჟირინოვსკის, როგორც ელცინის, ეგრევე პუტინის ხელისუფლებისგან. Იმიტომ რომ იყო დანიშნული ოპოზიცია და მაგას უფლება მისცეს რომ შესულიყო ნავთობის ბიზნესში. ნავთობის ბიზნესი ძალიან ძლიერი აქვს ჟირინოვსკის, მიუხედავად იმისა რომ ფარულად აქვს, მაგრამ როგორც ჩვენმა მაცხოვარმა თქვა, არა არის არაფერი ისე ფარული. არა, არაფერი არა არის და დაფარულ რომ არ გაცხადდეს. ხოდა გაცხადა ეგაც და პირადად მეც ვიცი რომ მაგას აქვს ნავთობის ბიზნესი პირადად უშუალოდ
Volgogradis olkshi da simbolurat khalak Zhirnovskshi. Imiton ro magis gvars tsaagavs ra vitomda es khalaki Zhirnovsk. Ik aris navtop gadamushavebis teknikumi im khalakshi. Im khalakshi ari magisi firmis romlis dasakhedeba ar vitsi jer ar vitsi. Magram mainz ახლა სპეცსამსახურებში მსახურობდი და არ შემიძლია რომ არ გავქეკო და მაინც გავქეკავ. ამ საკითხს აუცილებლად რა ქვია მაგის ფირმას. მაგრამ უშუალოდ მაგ ფირმას ხელმძღვანელობს მაგის შვილი სერგო მგონი თუ ოლეგი არ მახსოვს ლებედევი. რატომღაც მაგის ოჯახში ყველა დედის გვარზეა. თვითონ ვლადიმერ ვოლფიზე ეიდელშტეინი იყო 64 წლამდე და მერე გადავიდა დედის გვარზე ჟირინოვსკაია იყო მაგის დედა გახდა ჟირინოვსკი თავის შვილსაც დედის გვარი მისცა ლებედევა არის მაგის ცოლი და მაგის ვაჟი შვილს მისცა ლებედევას გვარი რა ისა აზი არა ვარ მაგრამ მაგის უფლებაა ახლა ვისი გვარი წინა მისცეს რა მნიშვნელობა ხო და აი ნავთობის ბიზნესში არის ჩართული და როგორც ჩვენ ვიცით ბატონი ბიძინა იმანიშვილის ნავთობის ბიზნესში იყო და მე წინა გადაცემაში ვამბობდი თუ იმის წინა გადაცემაში ვამბობდი რომ ვინც არის ნებისმიერ ქვეყანაში ჩართული ნავთობის ბიზნესში მაგას ფიზიკურად არ შეუძლია ის წესები არ დაიცვას, რა წესებიც არის დადგენილი სოფლიო ნავთობის ბიზნესში. ვარიანტი არ არსებობს. ესე იგი, როგორც ჟირინოვსკი ცეკვავს სხვის მიერ დაკრულ სალამურზე, ეგრევე ბატონი ბიძინა ივანიშვილი ცეკვავს სხვის მიერ დაკრულ სალამურზე. დაუკვირდით უბრალოდ ლიბერალურ დემოკრატიული პარტია, რუსეთის პარტია, რომელიც ვითომ და შექმნა ჟირინოვსკიმ. რა დროშა აქვს მაგას? და შევადაროთ ეგრეთ წოდებული კოალიციის ქართული ოცნების დროშას. თითქმის ერთი და იგივე, ნუ ახლა აბსოლუტურად ერთი და იგივე არა, მაგრამ გერალდიკა იგივეა. ლურჯი დროშა და რაღაც ყვითელი წარწერა. ახლა ჩემმა მეუღლემ მითხრა, არა ყვითელი არ არისო, ოქროსფერი არისო და რა მნიშვნელობა აქვს იგივე ყვითელი არ არის ის ოქროსფერი? იქ ჟირინოვსკის პარტიაზე ლურჯ დროშაზე ყვითელი ასოებით წერია რუსული ასოებით LDPR, ანუ ლიბერალურ დემოკრატიული რუსეთის ლიბერალურ დემოკრატიული პარტია. აქ კიდე ვარსკვლავია ხო 7 ქიმიანი გონი თუ არ ავსები? ყვით ნუ რო ქიმიანი ვარსკვლავი? ხო არა, მნიშვნელობა რამდენ ქიმიანი? თავარია ფერები ყვითელი ლურჯზე, როგორც ტამპლიერების და ნაციონალური მოძრაობის ფერე, წითელი თეთრზე, ხო? გერალდიკა იგივეა. იქ ფერებს დადიოდნენ თეთრი ქუდებით და ქუდების წვეტები იყო შუა საუკუნეებში წითელი. ეს იგივე ტამპლიერების გერალდიკა იყო მაშინ. ეგრეც ეხლაც ეგრეა. რა ქვია ამ ქართული ოცნების და რუსეთის ლიბერალურ დემოკრატიული პარტიის გერალდიკა ერთნაირი აბსოლუტურად, თანაც ორივე ლიდერი ნავთო ბიზნესიდან მოსული პოლიტიკაში. და ჩვენ როგორც ვიცით, პოლიტიკა ყველაზე მომგებიანი ბიზნესია. აბორძინების დროშაც ხო ეგეთი ფერებიც არა? ყვითელი არის იქა? აბა ყვითელი ვარსკვლავი არის. არცივი იყო. ვარსკვლავი არ აღწდები მე. ზუსტად ევროკავშირის დროშაც გავს აბორძინების. არა, ნუ იქ კი ბატონო, მაგრამ მე ვამბობ ეხლანდელ სიტუაციაზე. Da, bătână zura, este că tu pe Jirinovski Putinis tamaș tamaș, să se facă Putinis cația. Rusetis heli suplebis tamaș tamaș. Rusetis heli suplebis tamaș tamaș. Mașin zamodis, Ivanișvili, Rusetis tamaș tamaș. Tu pe
რამაც ჟირინოვსკის და მას მის ურთიერთობას აი ესე შევხედათ, როგორც თქვენ ახსენით და დროშებსაც გავითვალისწინებთ, როგორც თქვენი ნათქვამიდან გამოდის, რომ ის ივანიშვილი რუსეთის ხელისუფლების არ თამაშობს თავის თამაშს. რუსეთი თუ რუსეთის ხელისუფლება არ თამაშობს რუსეთის თამაშს. Absolutorat ar tamașoas. Ai, tu vina 2007 წელს რამდენი ტერიტორიები გადასცა პუტინმა, უშუალოდ პუტინმა ჩინეთს და ნორვეგიას. ჩინეთს გადასცეს ამურის მდინარე ამურის 2/3 კუნძული ბოლშოი უსურიისკი და დამანსკი კუნძული მთლიანად გადასცეს ჩინეთს. Da 70.000 კვადრატული კილომეტრი გადასცეს პოლარული ისა წყლები გადასცეს ნორვეგიას. პუტინმა გადასცა ეს ყველაფერი. რატო? ალბათ იმიტომ, რომ ქრთამია იყო. სხვა ახსნა მე არ გამაჩნია. Მე იქ არ ვიყავი, როცა გადასცემდნენ. იქ და იქ რა გადარიცხვებით წავიდა. Ну, რა თქმა უნდა, $2-3 არ იქნება ლაპარაკი ან არც 2-3 მილიონ დოლარზე უფრო მეტზე, მაგრამ გადასცა ფაქტია და შესაძლოა ის ომი კიდევ 2008 წელს რო იყო. იმისთვისაც გამოიყენა პუტინმა, რომ ეს რუსული ბრბო ერი იგივე. Მე უბრალოდ ისევ სწავლობ ამ ბრბოს, რომ ყველა ერს ვეძახიმე ბრბოს. Მე ვამბობ, რომ ერი არ აქვს ისტორიას. ისტორიას ქმნიან გმირები მარტო. ერი არ აქვს, ერს თვითონ ერს არ შეუძლია არაფერი. ჩემი აზრით, ეს პირადი ჩემი აზრია. ხო და აი ეს რუსი ბრბო მოატრიალა. იქიდა რომ ვაიმე თორმე ყიდის ჩვენი პუტინი. აი ჩვენი პუტინი და მედვედევი რას შვებიან. ჩვენ შეგვიერთა აფხაზეთი და გრეცოდებული სამხრეთ ოსეთი სამაჩაბლოს სინამდვილეში. აი ჩვენი უძლეველი არმია, რომელსაც როგორც სამხედრო სპეციალისტი მე ვამბობ, შეეძლო რომ წაეგო ეს ომი, მაგრამ სააკაშვილმა იმდენი ქნა, რომ წააგებინა ეს ომი საქართველოს ჯარს. საქართველოს ჯარს შეეძლო დაემარცხებინა რუსეთის ჯარი, რომელიც შემოვიდა საქართველოს 58 არმია. Და მე მაგას დავამტკიცებ. Და რითი შეეძლო რუსეთს? საკუთარი ჯარით. Და როგორ ჩვენ ასეთი მობილიზებული და გაწვრთნილი ჯარი ყო? საქმე იმაშია, რომ განა ესეთი ძლიერი და უძლეველი ჯარი ყავს საქართველოს. უბრალოდ რუსეთს ყავს არაფრის მაგნისი ჯარი. დღევანდელი რუსეთის ჯარი არაფერს არ წარმოადგენს. ეგ არის დემორალიზირებული მთლიანად. შეიარაღება არ გააჩნია მაგას, რამათი ყველაფერი მოძველებული აქვს. ტექნიკა ჩერდებოდა რუსების. ჩერდებოდა შუა გზაში. მისი ტანკები, ჯავშან ტრანსპორტიორები, ქვეითა საბრძოლო მანქანები ჩერდებოდა, აღარ მიდიოდა. კი, მაგრამ სად იყო მაშინ ბიძინა ივანიშვილი 2008 წელს, რომ იქნებ ამიხსნა? Და რა რუსეთში არ იყო? კი, არა, მე ტერიტორიულად არ გეუბნებით. საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე გეკითხები, როცა შეეძლო ქართულ ჯარს რომ დაემარცხებინა რუსული ჯარი და ანუ წაეგო რუსეთს და ჩვენ არ დაგვეკარგა სამაჩაბლოს ტერიტორია მაშინ აფხაზეთის ნაწილით. აი მაშინ სად იყო ივანიშვილი? და ივანიშვილი არ გამოდგა და ის არ ამბობდა რომ ის აფინანსებდა ყველაფერს და სად იყო მაშინ ჯორჯ სოროსი საერთოდ? მაგრამ ვეცნობდა რომ იკარგებოდა საქართველოს ტერიტორია. რა გამოდის რომ სააკაშვილი და ივანიშვილი ესე მოდივა თქვენი ნათქვამიდან გამომდინარე ესე მოდივა. მე ვარ დანიშნული ოპოზიცია, დანიშნული. ესენი ისევ ერთი გუნდია. კი. არა, ერთი გუნდი კი არა, დანიშნული ოპოზიცია, ბატონო ზაქარია. რომ წავიკითხოთ ციგნი, ლოლი ზამოისკის ციგნი. ესა რა ქვია? მასონობაზე რა. იქ წერს ის კაცი, რომ პარლამენტში არის ცალკე დიდი დარბაზები და ოთახები, სადაც ეგრეთ წოდებული ოპოზიცია და პოზიცია ჯდებიან და ისეთ კბილად ლაპარაკობენ ერთმანეთში და ყველას დასანახად
ერთმანეთზე რამის ამ მუშტი კრივზე გადადიან ეგენი. Და სინამდვილეში კიდევ ისე არ არის. Da, წარმოიდგინეთ, წარმოიდგინეთ ერთი დიდი ქარხანა. Ქარხანას ყავს დირექტორი. Ქარხანას ყავს სხვადასხვა განყოფილებები. Ერთი ამწყობი განყოფილება, მეორე დაუშვათ რუსულად სამკროები, მეორე დაუშვათ ლიცეი რუსულად, ფაქტურად თავის ჩამოსასმელი, ჩამოსველი, მეორე ამწყობი. Და როგორ გონიათ ქარხნის საერთო კრებაზე და თათბირზე დირექტორის სიგეთმანის არეჩურები და ეს ქარხნის სამკროების უფროსები, რატო კარგად არ ჩამოასწრე, რატო კარგად არ აღწერო? Ხოჭულები დირექტორის დასანახად მე საღამოს ხო ერთად მიდიოდი და ისევ ერთად ვსვავდი. გასაგებია. ამიტომ ეს პარლამენტი ერთი ჩვეულებრივი ქარხანაა რა და ესე რომ შავათო წარმოვიდგინე. მაგრამ თავი რა არის ჩვენ აქ არ დავარკვიეთ ლიძინა ივანიშვილის ისტორიული მისია აი ამ ბოლო მომენტში. ეგ ვიკითხე. მე ეხლა მსგავსებებს ვეძებ ჩვენ და მე წერა თქვენ არ გითხარი. შევარდნაძის დროს მოქალაქეთა კავშირის ოპოზიციას წარმოადგენდა ეს ბატონი ნაციონალური. არა. Asta n-a pășit și spartia țara la poziție pe rova țării. Am zis că e opoziție. Ho, am, magaz de om nebit, anu, zahat, ისეთი ის იხატება თითქოს რომ ოპოზიციურ პარტიებს რატომღაც უნდა ჰქონდეთ ყველას ცისფერი ფერის დროშები. ამიგეთ? Ხო, ანუ მოდი ესე დავარკვათ. დემოკრატიული, ფსევდოდემოკრატიული საზოგადოებისთვის, მთავრობებისთვის ოპოზიციური პარტიები არიან ცისფერი პარტიები. Ну, то это мозрова идеяში ცისფერი მოძრაობა, სპაშველის, მაგ მარცხებას როგორ განმოგა, განვაუცხოვობას, მაგრამ ეხლა ერთ მომენტს გიყვე. არ გავარკვიე ჩვენ ბიზნა ივანიშვილის ისტორიული ფუნქცია აი ამ მომენტში. წერავს მე დავიწყე, მაგრამ რატომღაც მოხდა ისე რომ მე არა, ახლა დავარკვიე. საქმე რაშია იცით, აი ზუსტად ისევ დავაბრუნდები 2011 წლის 26 მაისს და დამეთანხმეთ თქვენ და ფაქტია ეს, რომ გაიშიფრა ყველა ოპოზიციური მაშინდელი ოპოზიციური პარტია, როგორც სატელიტი პარტიები სააკაშვილის. Და ოპერატორს მინდა ვიტყვი, რამდენი დაგვჭირდა დრო? 10 წუთი. თქვენ მალე მოჩვენეთ, თქვენ სააკაშვილი სააკაშვილს რომ ესტუმრა საკოზი ის მომენტი ახსენეთ. Da, aveți rato da ca și de tuți poate că să poți da bizina eu nu știu să tu da nu da mocena. Mă sunt mai interesant. Mă am moment și get cu tetrames. Თქვენ გამორიცხავთ იმ მომენტს რომ სააკაშვილს საკოზი მაგათა ყური აუცილებლად სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა. Ბატონ ზაქარია, ჟურნალისტი ვარ და ჩემი მოსაზრებები მაქვს და ამიტომ მე თავ შევიკავე. ხო არ გამორიცხავ, ბატონო, არა, ხო. მითუმეტ ეს ამებს ჩვენ გვიმძაფრებს ის რომ მეორე დღეს სარკოზის სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, აი კეპკა დაათხლაფეს თავზე, აკა. და არ გვაჩვენეს პანჩური სამოარცხეს თუ არა, იმიტომ რომ ტაქსით წავიდა კაცი და ტაქსით მივიდა. ხო. არ გააცილა არავინ, აბსოლუტურად კანცელარიის დარაჯმაც კი არ გააცილა. მიმხდით რას ვამბობ? და ძალიან ცოტა ხანში ბიძინა ივანიშვილი აცხადებს, რომ მეო ჩემმა უფროსმა ვაჟიშვილმაო და პატარა შვილმა ბერამო გამიგე უტამდა, ბერამო მაგარი მეჩუბესო, რა სახშიო, რომ საქართველო ვერ ხედავ ამიტომ იღუპებაო, მაგის დედავადილე, მაგის ჩქარა ეხლა შენ და ჩაერთო სასწრაფო პრეზიდენტი უნდა პრეზიდენტი გახდეს, შენ უნდა გაიყოლო ეს ხალხი საქართველოს გადარჩენა. აი ამ ფრაზით მოვიდა ბიზნა ივანიშვილი. თუმცა იქვე არ დაგავიწყდა. მოხედეთ? ბერა ცოტა ხნით ადრე სარკოზამდე ნანკა დოჟოლიანი შოუში იყო სტუმრად. მე მგონი ერთდროულად უყურებდით ტელევიზორს იმ მომენტში ამ ფრაზას რო იძახდა ივანიშვილი, რომ მე ოჯახმა მაინცულაო და იმ წუთში არა მე რატო ვამბობ რომ ერთდროულად მე მგონი ერთად უყურებდი თვაგი მაგას როცა მე დავიყვირე რომ აა ეს მოდის ახლა გასაცოცხლებლად ოპოზიციის და არი ოპოზიციას უნდა ჩაბეროს სული ეს ნამდვილ ეროვნულ ძალებს ეს არ დაუძახებს ეს კაცი
ამას ამისი დავალება მიიღო მან უკვე დავალება რომ გააცოცხლოს მოკავშირე მოკავშირე არა გააცოცხლოს გააცოცხლოს და არის ოპოზიცია გააცოცხლოს წეგან თქვენაც ვინც ახსენეთ აი ეს საზღვარგარეთიდან დაფინანსებული და აქედან მართული ის NGO-ები ვითომ ოპოზიციური პარტიები არა რესპუბლიკი, არა სამთავროები და რესპუბლიკური პარტია და მათი თამადობით ესე. და ფიქრობდი მე და მთელი მანამ მარშენელი მოხდებოდა, სულ ფიქრობდი ნეტა რა შეიძლება მოხდეს. და შეიმასაც ერთ მომენტი ისაც კი ვიფიქრე რომ და სხვა შორის ძალიან სულ ცოტათიაც და იმიტომ რომ საკაშვილის მთავრობა მართლა იბრძოლა და მართლა აიღო ხმები. გამიგეთ? უყურეთ რა მოხდა და აღარ დაჭიდა სააკაშვილი სამის გაკეთება. ბიძინა ივანიშვილი არჩევნებამდე რამდენიმე ხნით ადრე უცბად გამოაცხადა და ხალხს დაუდო პირდაპირ ესეთი ფრაზა, რომ თქვენი პარტიიდან, თქვენი კოალიციიდან ხალხი კენს რო იყლის და სხვა სხვა პარტიებიო და ზოგიერთ ერთი ადამიანია პარტიაში საერთოდ არ არისო შესული და მაჟორიტარად რო იყლიანო კენჩს რო თავარია მე გავიყვანო მაჟორიტარი და მე რო გასო მაჟორიტარი რო იქნება რომელ პარტიაში უნდა იმაში შევიდეს ხო რა გამიგე იმ წუთში მე ეს გასაღები ქონდა დატოვებული სააკაშვილის თუ მართლა არავინ არ მიცემდა ხმას ეს ადგებოდა და დაახლოებით 40 მაჟორიტარს აჩუქებდა რობოტ ჟირინოვსკი აგებს რობოტ ჟირინოვსკი იმიტომ რომ აუცილებლად უნდა დარჩენილიყო ორი პარტია ერთი კოალიცია კოალიციის სტაფით ეს პარტიები ესეთი ჯგრო შეკრებილი გამიგეთ მე კოალიციას არ ვეძახი პარტიათა ჯგრო არ არის რომლებიც მივიდნენ იმისთვის რომ დაჭნენ სკამებზე გამიგეთ და ხალხს ამათ იმედი ქონდათ მაგრამ ნამეტანიც არ უნდა მოუვიდეთ ამათ იმიტომ რომ ოპოზიცია ამათაც ჭირდებათ და ეხლა გადასულები არიან თლიანად იმაზე რომ გააცოცხლონ ნაციონალური მოძრაობა უკვე მისიმდილებული ნაციონალური მოძრაობა ხდებით პროგრამა მინიმუმი შესრულებული იქნა და ამიტომ თქვა ბატონმა ბიძინამ რომ მე წელიწად ნახევარში წავალ ზუსტად წელიწად ნახევარის არ დაჭირდება სააკაშვილის გაცოცხლებას თუ ხალხი ამას მიიღებს ისე როგორც აწვდიან ისენი როგორც აწვდიან თუ ისე მიიღებს სენცა ნახევარიც არა სააკაშვილის სიტყვებიც არასრულდება ასე რომ 8 თვეში მზად იქნება ყველაფერი იმისთვის რომ სააკაშვილი დაბრუნდება. ანუ ვეკნოთ რომ ვარდების ხელისუფლება ბრუნდება ისევე და კი არ ბრუნდება. კი არ ბრუნდება ბიძინა ივანიშვილის კოალიცია ძალით აბრუნებს. რაში ჭირდება? რაში ჭირდება? აბა ვინ ჭირდება? ქალბატონ ქეთევა ესენი არიან თავისუფლების ინსტიტუტის ნამშობიარები პარტიები ესენიც. მათ ეროვნული პარტიები ჭირდებათ? და ბატონო ზურაბ, არის საქართველოს ეროვნული პარტიები? არსებობს. არა, კი არსებობს, რა თქმა უნდა, ეროვნული პარტიები, მაგრამ რეალური ხელისუფლებაში არც ერთი არ არის. რეალურ ხელისუფლებაში არის დანიშნული მარიონეტული ოპოზიცია. სამწუხარო მე უნდა შეგაწყვეტინოთ აგერ ოპერატორი მაჩვენებს რომ ჩვენი გადაცემა გადასასრულს მიუახლოვდა. მე მინდა გითხრათ რომ გადაცემას ქვია საქართველოს მსოფლიო პოლიტიკურ ჭრილში და გადაცემა მე და ბატონ ზაქარია როჭიკაშვილს მიყვარს ერთად ჩვენ სტუმართან ერთად ბატონ მაიორ ზურაბ ხუციშვილთან ერთად რომელიც არის სამხედრო პოლიტიკური ექსპერტი და სპეცსამსახურების თანამშრომელი და ასე შემდეგ ჩვენ მისი წარდგინება გავაკეთეთ პირველივე გადაცემაში რომელიც გავიდა 2012 წლის 8 დეკემბერს გადაცემათა ციკლი გრძელდება ჩვენ უამრავ საინტერესო საკითხებზე და თემებზე შეგვიძლია საუბარი აუცილებლად გესაუბრებით საინტერესო თემებს ამოწეთ წინ მაიორი ზურაბ ხუციშვილი თავისი სპეციალობიდან გამომდინარე და თავისი მოწოდებიდან გამომდინარე და თავისი წოდებებიდან გამომდინარე აუცილებლად თავის ვერსიას და არაუბრალოდ ვერსიას შემოგთავაზებს ნებისმიერ ეს იქნება პოლიტიკურ თემაზე თუ სამხედრო თემებზე საქართველოსი რომელიც თან განიხილავს მსოფლიო პოლიტიკურ ჭრილში ჩვენი გადაცემის
Profesorul, ho ceni gadatsema daideba internet site-ze, mai videoghisa da YouTube-i komze, da ceni tsxeli tele tsxeli khazi aris, shegizlia da vikavshire da tsxel khaze 799 55055 da ako shegizlia mobiluri chemoktavazot, es aris 577 40 83 82, tkveni komentarebi, temebi, tkveni shekhvelobebi shegizliat dadot, datovot comentarii sahit, gadatsemis bolos, da, es gadatsema aseve gantavsteba Facebook-se, misamartit TV Iberioni, an Iberioni TV, megemshvidobebit gaxdit, jurnalisti Kertsesiashvili nakhvamis.